Occupable territory of the Arsebuli Vitarebam, Tavar Gamuzovat, Cheba, Holo, Terrorism, Tambrzolam, Tavar Mimartulebat, Sakhams, Pulse of Hobby, Samsa, Hurioritas, Tramat, at least Angarish Sakhonaps. Document of Kit Hulotrum, Sangarish Operio, Chisakatulus, Usap Hobas, a negative Gavlin Sakhenda, Soplius Huadas Horegion Shimim Dinare, Shea Rebuli Complic Debi, Sartasharisot, Terrorism, Sahali, and Densebi, Sam Hedro Dapiris Pirebis, Ahalik, Erebis Gacheni Saptem, Tana Medrova Technology, Bisganu Tarabis Parlel. Utsho ქვეყნების სპეცსამსახურების გაზრდილის შესაძლებლობები. Ანგარიში ასევე მოიცავს კონტრდაზვერვით საქმიანობას, კორუფციასთან ბრძოლის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯებს და პერსონალური მონაცემების დაცვას. 27 გვერდიანი ანგარიში სუსმა პარლამენტში გადაგზავნა. Sangarisho periodchi Sakartvelos okupirebuli territoriebis mimart Rusetis Federatsiis midgomebi ar shetsvila da klav gamoikhateboda araformaluri aneksiis politikis gatarebashi. Abkhazetis era Tskhinvalis regionshi arsebuli egrezodebuli politikuri da socialo-ekonomikuri protsesebis srulad kontrolirdeboda saokupatsio dzalebis mier. Occupied territories of the მოქმედი political ძალების აქტივობები მთლიანად იმიტაციურ ხასიათს ატარებდა. Რადგან ადგილზე არსებული ყველა პოლიტიკური პარტია თუ გაერთიანება პრორუსულია, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების კარიერა კი სრულად არის დამოკიდებული რუსეთის კეთილგანწყობაზე. Და როგორ აფასებენ სუსის ანგარიშს სამასახლო სოფო ხანაშვილი გვეტყვის სოფო გისმენთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საქმიანობის 2018 წლის ანგარიშის შეფასებისას, როგორც მოსალოდნელი იყო, განსხვავებული პოზიცია აქვს უმრავლესობას და ოპოზიციას. მართველი გუნდის ოპონენტები ეთანხმებიან უწყებას იმ ნაწილში, სადაც ანგარიში საუბარია გამოწვევებისა და საფრთხეების ჩამონათვალზე, თუმცა ისინი უწუნებენ უწყებასაც და ზოგადად სახელმწიფოსაც იმ ნაბიჯებს, რომელსაც მათი განმარტებით სახელმწიფოც და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც დგამს გამოწვევებთან გასამკლავებლად. უმრავლესობას მართველი გუნდი ამბობს, რომ ანგარიშიც დადებითია და ისინი დადებითად აფასებენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გადადგმულ ნაბიჯებსაც და განმარტავენ, რომ ქვეყანა სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ გამოწვევები და საფრთხეები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. Საუბარია იმაზე, რომ ოკუპაცია არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, მათ შორის საფრთხეები, რომლებიც რუსეთიდან მომდინარეობს, მაგრამ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ საკითხებს, თუ რეალურად რას აკეთებს უსაფრთხოების სამსახური იმისთვის, რომ ეს საფრთხეები გაანეიტრალოს, გარდა ამისა, რაკეთდება ზოგადად ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, თქვენ იცით, რომ არის სტანდარტული პასუხები, რომ მუშაობენ, თუმცა შედეგები ჩვენ გვაქვს საკმაოდ მძიმე, მათ შორის არის რამდენიმე მოკლული ჩვენი მოქალაქე. ჩვენ ვხედავთ კონტრდაზვერვით ღონისძიებებს ხელისუფლების მხრიდან გამოვლენილ აგენტებს. Უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების, რომლებიც სუსის ანგარიშის მიხედვით მოქმედებენ ჩვენ სტრატეგიულ მიზანზე ქვეყნის შიგნით გააღვიონ ანტიდასავლური განწყობები. Ვახედავთ ხელისუფლების ეფექტურ მუშაობას კორუფციის წინააღმდეგ და პირიქით ჩვენ ვხედავთ კორუფციას როგორც დამკვიდრებულ მართველობის სტილს და ამ ყველაფრის პარალელურად ჩვენ ვხედავთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს როგორც პოლიტიკურ იარაღს. Საფუძვლო შეფასებები ახასიათებს ჩვენ ოპოზიციას და ეს სამწუხაროა. Ჩვენ ვხედავთ რომ ყველა მიმართულებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ხურე ძალიან აქტიურად მოქმედებდა ჩვენ ანგარიშს არამხოლოდ საჯარო ნაწილს განვიხილავთ არამედ გვექნება საშუალება რომ როგორც დობის ჯგუფის ფარგლებში ისევე თავდაცვის უშრობის კომიტეტის ფარგლებში დახურულ რეჟიმში გავეცნოთ ყველა იმ ღონისძიებებს რომლებიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაატარა განსაკუთრებით ჰიბრიდულ გამოწვევებს შეეხება ეს ასევე რა თქმა უნდა ოკუპაციას აინტერორისტულ და კონტრდაზვერვით საქმიანობას რუსული ოკუპაცია დიახ წარმოადგენს ჩვენ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევას ჩვენი სახელმწიფოსე, რომლის მიმართაც სახელმწიფო არის ადეკვატური, ისაკეთებს მაქსიმუმს იმისთვის, რომ ოკუპაცია წავიდეს უკან, ეს პროცესი დაიძრას. ჩვენ საკუთარი ძალებით, მხოლოდ საკუთარი ძალებით ამ პროცესს ხადიაბერ უმკლავდებით, ამიტომ არსებობენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ვინც მხარში უდგას საქართველოს ამ გამოწვევის დასაძლევად. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დოკუმენტი ანგარიში უკვე გადაუგზავნა პარლამენტს, როგორც უკვე მოისმინეთ თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარისგან. დოკუმენტის არამხოლოდ საჯარო ნაწილის განხილვა მოხდება, არამედ დეპუტატების ნაწილს შესაძლებლობა ექნება, დეპუტატებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ დახურულ ფორმატში განიხილონ ის ღონისძიებები ფართოდ, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაატარა.